ევროკავშირის წევრი ქვეყანა, რუმინეთი. Კომუნისტი დიქტატორის ნიკოლაი ჩაუშესკუს მრავალწლიანი მმართველობის შედეგად 80-იანი წლების მიწურულს რუმინეთი აღმოსავლეთ ევროპაში უღარიბესი სახელმწიფო იყო. დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ქვეყანაში მასშტაბური ანტიკორუფციული, სამართლებრივი და ეკონომიკური რეფორმების განხორციელება დაიწყო. 1991 წელს რუმინეთმა ევროკავშირთან ვაჭრობისა და თანამშრომლობის შეთანხმება გააფორმა. ბუქარესტის უნივერსიტეტის მოედანზე რუმინელებმა ელექტრონული ციფერბლატი დადგეს, რომელიც ევროკავშირში გაწევრიანებამდე დარჩენილ დღეებს და საათებს ითვლიდა. 2007 წელს რუმინეთი ევროკავშირის წევრი ქვეყანა გახდა. გაწევრიანების შემდეგ მნიშვნელოვნად გაუმჯობესდა ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა. 2014 წლის მონაცემებით მთლიანი შიდა პროდუქტი ერთულ მოსახლეზე 2006 წელთან შედარებით თითქმის ორჯერ გაიზარდა. Ruminetis mier miqceuli zarmatebebi evropuli archevanis shedegi. Sakartvelo irchevs ganvitarebis evropul gzas.